გასაგებია თქვენი ქვეტექსტი. დე. თავისთავად ასოთის მიგებელი. დე. ყოველთვის დადავარდა. რაც დრო გავა, მითუ თორე მე ოფიციალურადაც დავაფიქსირე სოციალურ ქსელებში, რომ ძალიან დიდი გულწრფელობა, დიდი მოსმენის უნარი. მაშ სამწუხარო. დღეს ძალიან დიდი გულწრფელობა, დიდი მოსმენის უნარი. და ეს ყოველთვის დადავარდა. რაც დრო გავა, მითუ დარებას არ ვაკეთებ, რა თქმა უნდა. ზოგადად ბელადომანი არის, ჩემ ყანაში ეს დამალული არ ყოფილა და არც არის. ჩვენ ყველანი უნდა ვებრძოლოთ მიზეს ამ პრობლემებისა და არა მარტო ამ პრობლემების და არა შედეგებს. შედეგი უკვე ძალიან დაგვიანებულია. შედეგი არის ის, რომ საშოვარზე ლუკმაპურისთვის წასული ადამიანმა დატოვა ოჯახი, ცოლშვილი და დახვდა გარდაცვლილები და დაჩეხილები. აი ეს არის უბედურება ჩვენი ქვეყნის. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი არის თავად. There.